Nikolaos Basilashvili. Отдать хватит чемпиона из Сакартолодан. Ромел Мадз Дохас турнирде легендарный Роджер Федерери дамарцха. Шемдек миси шечереба вераншет Лодан Николас Басилашвили макариераши ATP-с меотхе титули моиго. Финалში ქართველმა ესპანელი რობერტო ბაუტისტა აგუტი დაამარცხა. ნიკოლოზმა რეიტინგში მე-13 ადგილზე მყოფ მეტოქეს ორ სეტში 7-6-6-2 მოუგო. ბასილაშვილმა გამარჯობა ტრადიციულად მოკრძალებულად აღნიშნა. დოჰადან შვილს მიმართა და ქართველ გულშემატკივარს მადლობა გადაუხადა. ლუკას, მამიკო, მინდა რომ დაიმახსოვრე შენ ხარ ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანი, ძალიან მიყვარხარ და მენატრები. Да, мы დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს გულშემატკივრებს საქართველოში, დიდი მადლობა გვერდში დგომისთვის. Მიუხედავად იმისა, რომ ნიკოლოზ ბასილაშვილს ამჟამად პირადი მწვრთნელი არ ჰყავს, დოჰას ტურნირზე სენსაციური გამარჯვება მოიპოვა. Ქართველმა მე-4 ფინალში ლეგენდარული როჯერ ფედერერის 3 სეტში 3-6, 6-1, 7-5 დაამარცხა. ტურნირის მოგებით ბასილაშვილმა 250 სარეიტინგო ქულა მიიღო და ცოცხალ რეიტინგში 5 პოზიციით დაწინაურდა. Ქართველი ამჟამად 37 ადგილზეა. Николас Басилашвили сачокбурто самқароши самшоблос да сакартвелоши чокбуртис популяризация сахтенс. Ами шесахеб спортсменис мама саубропс, но дар Басилашвили чокбуртис мцуртнелия да бавшебс усасқитло даварджишебс. Эс иго ძალიან моулуднели чемтвис. Маграм принципши айб рогорц тамашобда болос, хом, ан болос ки ара ам турнирзе. Ну шесазлебели иго укве ром каргад этамаша, ану титкос А из психология, психологию ремонти дадзлия, залин диди сак мега гетаника. Ай ам твал сазрисит, ай расугули смопицит, ай ром бавше би да интересен, чок бурти самиц лисукан да ицко. Раз шевам чне ром, эс ам корте бзе бавше би сте дине ба упро диди ко. Николас Басилашвилис гамарджоба сакартвелос премьер-министри, парламентис тамчдомаре, да Тбилисис мэри гаму эхмаурнен, да картвелс цармадеба миулоцес. Хамбургის ტურნირის ორგზის ჩემპიონი, ჩინეთის ღია პირველობის გამარჯვებული და ახლა უკვე დოჰას ტურნირის ჩემპიონი. Დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ყველაზე წარმატებული ჩოგბურთელის ანგარიშზე ATP-ს 4 ტიტულია. 16 მარტიდან კი ნიკოლოზ ბასილაშვილი მორიგი წარმატებისთვის დუბაის ტურნირზე იბრძოლებს.